მოგესალმებით. 30 ოქტომბერს დასრულდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და არჩევნებთან ერთად დასრულდა რადიკალური ოპოზიციის ამბიციაც დაებრუნებინა ძალაუფლება და აღედგინა ძალადობასა და სიცრუეზე დაფუძნებული რეჟიმი საქართველოში. Ქართული ოსტემ არის ღირსების, თავისუფლებისა და მშვიდობის გარანტია ქვეყანაში და არავის მიუცემთ მისი წარსულში დაბრუნების შესაძლებლობას. Kasuli trebuie să cămulăm băieți, cine vrea să radicale băieți, aromatul lobistic gândirulim. Steloba, care debert chiar aeriat cu ecană, ar cine băieți tăsule băieți, şemdegat scim. Să zgâde băsăt lăut, capio biro băsrom, vertsertam gard steloba, aromatul bă, perecneba. Canoni stargovișent, xoașe, cine canoni șesaba misat, miigeben, mcatres, băsux. Chiar și radicale băieți rigebși, trei de artcle băsă obrebi radical urna bijebze, mecioris, să cotari thana gundele băieți, clelubaze. Razetul am denumit Ghisin, sahmatipul s-a putut să-mi schurmat ca arcela informația. Hamasanga s-a putut trebui curat rabag, mina gava mahloc, ce întui smuț o debul informația ze. Romni stan ahmat guși nerter tat prise ganhlu likna eline hoștaria smuț amlis scenarii. Gidevert ho mauț o debut ho las sipt hilisken, adică alepski o apt hilept rom nebismieri, tana șaulis șadenis steloba, canonul și seba misat, umcat sresat, taișeba. Kan s-a putut trebui madoba suhti samartal damsaweps. Mir polițieleps ca solit grebis ca nu-l bași gamulinili, grisebisa, tamot minebis. Arari s-a adulis ca meps taharbebulis, samarțcui nu-am turiste biscan, melie biscan, habeșule biscan, uglove biscan, șeurațcopis, mosmene. Maloba polițieleps, rumlima sta meni, sam scure brimo olioba, grisebici asules, ta saham cipom, taicius. Maloba s-a dat uhti, samartal dam savuc ca beps, sa ca solis, danis, clinica și gata cu anis, atana do tagic misana, axule bistus. Radicalele bisericii de destrucție lui Kmenda Bebit, Natal Gamăștar, Ratomit Hodrin, Sini Sakașvili, Samukalako Clinica și Kadakonas. Mizezi Erta de Tihom, Samukalako Clinica Stan, Beura Dupro Marti, Uem Radical Urgegmen Bisahsuleba, Romnis Mihavitat, Sini Gushin, Mokmedeptnen. Punebruia Sahamzi Poverda Ușeps, Radicale Bisahire Biskamo, Samedicino Personalis, Paciente Bisada Samartalam Tsau Bisuzaptoi Basada Simšvides, Arasa Giro, Probleme Bisheknas. Ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ხშირად საუბრობენ პოლარიზაციაზე, როგორც ქვეყნის პოლიტიკური სისტემის მთავარ პრობლემაზე. საუბარი არის მონხრი პოლარიზაციაზე, მაშინ როდესაც რეალურად პოლარიზაციის წყარო ყოველთვის რადიკალები არიან. ქართულ ოსტემას კი, როგორც სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკურ ძალას, ყოველთვის მოპასუხის როლში უწევს ხოლმე ყოფნა. დღეს ყველა ხედავს, რომ პოლარიზაციის თელობა სხავს მხოლოდ ერთი მხარე. Ეს არის რადიკალური ოპოზიცია. Შესაბამისად, მოუწოდებთ ყველას, ყველაფერს დაარქვან თავისი სახელი, რაც რადიკალების უსუსურ მცდელობას არიან ქვეყანა კიდე უფრო სწრაფად დაავსვამს საბოლოო წერტილს. Დღეს, როდესაც არჩევნები დასრულდა და 2024 წლამდე არავითარი არჩევნები აღარ იქნება, ქვეყანა შეირდება დღისესრიგის შეცვლა. Ახალი დღისესრიგი უნდა იყოს ეკონომიკური განვითარების, ადამიანების დასაქმების, უკეთესი სოციალური დაცვის, უკეთესი განათლებისა და ჯანდაცვის სისტემების, ქვეყნის გაძლიერებული საგარეო პოზიციების დღისესრიგი. Ამ ფონზე რადიკალური ოპოზიცია ცდილობს ქვეყანა დატოვოს საზოგადოებისთვის მომაბეზრებელი პოლიტიკური კინკლავობისა და ქაოსის იმიტაციის დღისესრიგში, რასაც ჩვენ ვერ და არ დაუშვებთ. Საზოგადოებისთვის უკვე კარგად არის ცნობილი რადიკალების კუთვნილი მედია საშუალებების სტრატეგია. Ისინი პერიოდულად ხელოვნურად ქმნიან გარკვეულ თემებსა და კლიშეებს და ცდილობენ საზოგადოება ამ თემებისა და კლიშეების გავლენის ქვეშ აცხოვრონ. ამგვარი თემა და კლიშე თავის დროზე იყო ჭყალებში უნიათო ხელისუფლება, რომელიც მხოლოდ მას შემდეგ მოხსნეს დღესესრიგიდან, რაც ქართულმა ოსტებამ წინა ხელისუფლებაზე სამჯერ მეტი გზა დააგო, სამჯერ მეტი გაზი გაიყვანა, სამჯერ მეტი ბაღი და სკოლა აშენა, სამჯერ მეტ ადამიანს გაუწია ჯანდაცვის მოსახურება და ასე შემდეგ. Ასეთივე თემა იყო ქვეყანაში კრიმინალისტ არეში, ჭყალებში ესეც, ვიდრე არ გაირგვა, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში მაგალითად კლუბების მაჩვენებელი ორჯერ შემცირდა. Დღეს რადიკალების კუთვნილი პარტიული ტელევიზიები ცდილობენ საზოგადოება სამგვარ თემად სააკაშვილი და მისი პატიმრობა მოახვიონ თავს. Ჩვენ რადიკალების ამ დღისესრიგს ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავყვებით. Მიხეილ სააკაშვილი არის ერთ-ერთი პატიმარი. მეტიც, სააკაშვილი არის პატიმარი, რომელსაც სხვა პატიმრებზე ბევრად უფრო მძიმე დანაშაულები აქვს ჩადენილი საკუთარი ქვეყნის, ხალხისა და ცალკეული მოქალაქეების წინაშე. ეს არის შეგახსენებთ ადამიანების წამება, არაადამიანური მოპყრობა, ღირსების შელახვა, მკვლელობა, ბიზნესის რეკეტი, ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის ჩაბარება და მრავალი სხვა. Შესაბამისად, სახელმწიფო მას მოეპყრობა ადამიანის უფლებების სტანდარტების შესაბამისად, მაგრამ არა უმეტეს. Ყველა ძალიან მალე შეეგუება, რომ მიხეილ სააკაშვილს ბოლომდე მოუწევს საშელის მოხდა საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად.
კიდევ ერთხელ გავიმერებ, რომ ქვეყანა შეირდება ახალი განვითარებაზე ორიენტირებული დღესასწრიფი და ჩვენ ამ დღესასწრიფს აუცილებლად შევქმნით. მადლობა. Ei baton, sătitaot colagit, xos găuțet pas. Ei, irul xosari mi-a rezat xoxdam celi. Răz ce xeba xosari săgit. Ședga, ce ni informații? Răz moguet zoda, răz moguet zoda. Găuț cum e lobis pirobit. Ședga gargul tătpiri, tăxub tătcatciani tătpiri. Sădat scani xile seriozulat. Esaget, კიდევ ერთხელ ძალიან კაცრად ვაფრთხილებთ ყველას. Ხელი აიღონ ნებისმიერ ასეთ გეგმაზე, ნებისმიერ მცდელობაზე. Ისინი მიიღებენ უმკაცრეს პასუხს. Ეს არის ჩვენი პირობა მათ მიმართ. Დანარჩენ დეტალებზე შეიძლება მოგვიანებით გახდეს ცნობილი, მაგრამ ისიც მართალი იყო და ესე ჩვენი ინფორმაციით არის მართალი. Ეს ერთი. Რაც შეეხება სახალხო დამცველს. რაც შეეხება ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც გაგიზიარეთ, ეს იყო მნიშვნელოვანი. Ახლა რაც შეეხება სახალხო დამცველს. Სახალხო დამცველს და დანარჩენ ნაცმაძრაობის წარმომადგენლებს აქვთ ერთი და იგივე დღესასწრიფი. Ერთადერთი მიზეზი თუნდაც მათ სააგაშვილის რამენაირად სამოქალაქო სამოწყობაში გადაყვანა ყოველგვარი საფუძვლის გარეშე, ხო არანაირი რეალური საფუძველი ამას არ აქვს. Რაც შეეხება სახალხო დამცველის და სხვა ნაციონალების განზრახვას, მიზეზი არის მარტივი. Მიზეზი არის ის, რომ სამოქალაქო სამოწყობოსთან ბევრად უფრო მარტივია იმ რადიკალური გეგმების აღსულება, რომელიც გუშინაც ვიხილეთ. Ეს არის ძალიან მარტივი რამ. Ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს რას? Აი, ჩვენ საუბრობდით მათ რევანშისტულ განზრახვებზე, ხო, რაც არ უწერია, რა თქმა უნდა, აღსულება. Აი, ნინო ლომჯარიაც აჩვენებს იმას, თუ რატომ არ შეიძლება არც ერთი თანამდებობის მიცემა რაც მოძრაობისთვის, იმიტომ რომ იყენებენ სიცრუისთვის ამ ყველაფერს. Ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი. Რაც შეეხება სააგაშვილის გადაყვანას და მის დეტალებს, რაც შეეხება ამის დეტალებს, რა თქმა უნდა, მე როგორც პარტიის თავმჯდომარე და უმრავლესობის ლიდერი ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. შესაბამისი უწყება დეტალებთან დაკავშირებით გაავრცელებს ინფორმაციას, გააკეთებს დეტალურ განმარტებას. უკვე გიპასუხეთ. ეს არის მისი ვერსია, რაც შეეხება დეტალურ ინფორმაციას ამ საკითხთან დაკავშირებით. Ამ დეტალურ ინფორმაციას შესაბამისი უწყება იუსტიციის სამინისტრო მოგასწრება. ყველა დეტალთან დაკავშირებით უწყებიდან მიიღებთ ინფორმაციას. იქიდან მიიღებთ ინფორმაციას. რა თქმა უნდა, ყველამ მიიღო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად ფეიკია მისი ეგრეთ წოდებული შიმშილობა, ხო? Ამის ვიდეო მტკიცებულებები ციხელა საზოგადოებამ და ზოგადად ინფორმაცია საზოგადოება სამ ყველაფერთან დაკავშირებით აქვს. ეს არის ჩვეულებრივი ფეიკი. Როგორი ფეიკიც არის ზოგადად მიხეილ სააგაშვილი, ასეთივე ფეიკია მისი შიმშილობაც. გუშინ ყველა მისის დაინახა, რომ საკმაოდ ფიზიკურად კარგ მდგომარეობაშია მიხეილ სააგაშვილი. ესეც ეხლა საზოგადოება და ამის მიზეზი არის ის, რომ ის ჩამს. გინება მიუღებელია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გინება მიუღებელია. ეს არის ერთ-ერთი პოზიცია, რაც ამას შემიძლია დავთვალოს. შეიძლება ეს იყო სავარაუდო იქიდან გამომდინარე, თუ რა წარსული აკავშირებს მიხეილ სააგაშვილს ციხესთან. და თქვენი არა ჩვენ რა შუაში ვართ, კაცო. რაც შეეხება მიხეილ სააგაშვილს
Pushin Tamos, dar tot mistana gundos, romoreta stormet slamde, rocaisico regimis, hemzvaneli, ho, Mihail Saakashvili, cihe, gansa gutrebtul danes cihe, iho, same bisare adamenuri mokorobis, namduli bute. Da, isico Mihail Saakashvili, shemokmedeba. Da, tre, saubare imaze, rom, am adamienma, ekstilianis ashelitski arna moihodos, moihodos, adamienma, romelic, clebis manzilze, atsamebda, adamieneps. E proba da ara adamienurat, misi da guetit hleb da qualaperi. Da mi scherbli gaxta, atasobit adamieni. Atimari, tsameba ara adamienuri mokroba, biznesis regeti, teritoriebi shabareba. Am qualaperi shamden gatsia saobari. Atsqoes. Es rats gitkharit. Es rats gitkharit, es ar aris Mihail Saakashvilis sarsuli, es aris misi atsqo. Es aris misi atsqo da misi momovali. Ai ერთი რამე მინდა გითხრათ. ერთი რამე მინდა გითხრათ. ერთი რამე. ნახეთ, ერთი რამე. ერთი რამე მინდა გითხრათ. ერთი რამე მინდა გითხრათ. აი ბრიფინგზეც ეს თქვით, ხო? რომ ხელონურად ნაცმოძრობის კუთვნილი ტელევიზიები ცდილობენ შექმნან რაღაცა დღესასრიგი, რომელიც არის აგებული სააკაშვილისა და მის პატიმრობაზე. Არ არის ეს საინტერესო. Სააკაშვილი არის 9500 პატიმრიდან ერთ-ერთი. Da, moihtis, bolomde, sașels. Akedan gaum dinari, akedan gaum dinari, ara, ara, vitarșem tvoaș, ara, vitarșem tvoaș, e sarit cu enitri se sric. Akedan gaum dinari, sert arari s-a interesul. Zogadi standarde bi se sabamisat, adameni supleb standarde bi se sabamisat, da, igigmeba, ola, nabidje, heli supleb, structure bi scridan. Sadgai marte barari s-a interesul, iar tari tiracele bako s-a interesul, e saris adameni supleb, dacva, raze, ce nu ar pascu schebeli. Danarceni, Saakashvilis tema, Saakashvilis tema davhuret, nahet, Saakashvilis tema davhuret, ara marto am briefingse, ara me zogadat. Ai am tsamidan davhure Saakashvilis tema. Am tsamidan davhure, am tsamidan davhure Saakashvilis tema. Am arcer ce întoarce, arcer ce întoarce. Am tsamidan, davhure Saakashvilis tema. Sva tema. Armisus. Sobaria, Olson, Ze, Tech, Kibaton, Shahodra Kunda, Chuengushin, Kalbaton, Olson Tanda, Ganuhilet, Pola Sagetri, Akwe, Vitruirom, Saakashvili, Sert Nachsenebi Argopila, Am Shahodra Sert Nachsenebi Argopila, Arisalem Nisholani, Dara Chehaba Shahatem, Chuengunda, Sobari, Postarcheno, Karimose, Kuekanashi, Dara Kunda, Chuen Informatia, Mivazod, Kalbaton Olson, Dasa Chuengunda, Sobari, Region Shishikno, ვითარებაზე, ხო? Ჩვენ გვაქვს სერიოზული გამოწვევები, ქვეყანას აქვს სერიოზული გამოწვევები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ასპარესზე და რა თქმა უნდა, ამ კუთხით ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობა, ეს იყო საუბრის თემა. Არავით არის Saakashvili, არავით არის ეს რაღაც ქაოსის იმიტაცია და შემდეგ, საუბრის თემა იყო ჩვენი ქვეყნის სამომავლო განვითარება და ჩვენი ხედვა რეგიონში საქართველოს როლთან დაკავშირებით. Ახლა, აი, გიპასუხებთ ორივეს. Არავითარი პოლიტიკური დიალოგი, არავითარი პოლიტიკური დიალოგი. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც არიან პარლამენტში წარმოდგენილი, მათ მინდა შევახსენო, რომ პოლიტიკური დებატების პლატფორმა დემოკრატიულ სისტემაში არის პარლამენტი. Კეთილი ინებონ, იარონ პარლამენტში მონაწილეობა მიიღონ საპარლამენტო სამუშაო პროცესში და იქ არის მათთვის ბუნებრივი ადგილი. Ამას თუ არ გააკეთებენ, გაირიყებიან მთლიანად პოლიტიკური სისტემაში. Ei, ai melodie bă, da, bă, da. Ei, da, მეორე ისე და ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ წყარო შევინარჩუნოთ, ხო? Იმიტომ რომ ამ წყაროდან მომავალშიც გვინდა მივიღოთ შესაბამისი ინფორმაციები იმისათვის რომ დავასხიოთ რისკები. ჩვენ
ჩვენ ვალდებული ვართ, ჩვენ ვალდებული ვართ საზოგადოება და ყველა შესაბამისი პირი, მათ შორის ელენე ხოსარია, გავაფრთხილოთ ამ რისკთან დაკავშირებით. ოპოზიციაზე მიყვით. დღესაც აქციებს ანონსებს ოპოზიცია, ზოგადად მათი ერთობის რამდენად ჯერად და როგორ ახოცებს პროცესების განვითარებას. რა თქმა უნდა, წარუმატებლობისთვის არის განწირული მათი ნებისმიერი მცდელობა, რაღაც არეულობა შემოიტანონ, დამთავრებულია ეს თემა. რა თქმა უნდა, რაღაცებს ესწებიან რამდენიმე დღე, თუმცა პასუხს მიიღებენ შესაბამის და ადეკვატურს. კი, დიდი ხანია მაგოდებოდი. კი, და მერე თქვენ, მერე თქვენ. დიახ. საუბრობთ ეხლა ნამდვილად. ჩვენ პირველ რიგში სასწრაფო წესით გადავწყვეტეთ, რომ საჯაროდ გაგვეხმოვანებინა ეს ყველაფერი პრევენციის მიზნით. პრევენცია არის მთავარი ამოცანა, დანარჩენ ამბიჯებსაც რა თქმა უნდა დავიგმოთ. მართველი გუნდი და მაშინ როდესაც საუბრობ პოლარიზაცია და ძირითადად პასუხისგებლობას აკისრეთ ახლადაზეთ ოპონენტებს. აი საკუთარ პასუხისგებლობას არ შეიძლება პოლიტიკურ ცირკში ვეხედავთ. ნახეთ, ჩვენ თავაზობთ ძალიან მარტივად საპარლამენტო პარტიებს, დეპუტატებს, რომ ჩაერთონ საპარლამენტო სამუშაო პროცესში. პოლარიზაციას ვინახდენს, ხო ხედავთ? აქციებს აწყობენ, რაღაც სულელებს ლაპარაკობენ და ეს შემდეგ. ცალმხრივია მთლიანად ეს პოლარიზაციის ცდელობა. ამას ყველა ხედავს ბუნებრივია. ჩვენ თავაზობთ მათ საპარლამენტო მუშაობაში ჩართვას, ეს არის ჩვენი პოზიცია და დღის ეს რიგი სულებას. საზოგადოებას ხეს რა ინტერესებს? აინტერესებს, რომ განვითარდეს ქვეყანა, ეკონომიკა, სოციალური საკითხები და ეს შემდეგ, განათლება, ჯანდაცვა, ეს აინტერესებს საზოგადოებას, ხო, რაც მათ მომავალზე აისახება. და ამ დროს ოპოზიცია გვთავაზობს თავის დღის ეს რიგ სააკაშვილი პატიმრობა, რაღაცა უბედურება და ეს შემდეგ. რა არის ჩვენი არჩევანი, რა უნდა იყოს ჩვენი არჩევანი? გავყვეთ ამ დღის ეს რიგს, თუ გავყვეთ იმ დღის ეს რიგს, რომელიც საზოგადოებას აინტერესებს. ჩვენი არჩევანი არის მარტივი. ნუ ეს მეტყველებს თავიდან ბოლომდე აცმოძრაობის ბუნებაზე თვითონ კრიმინალი მელია, რომელსაც მსჯავრი არსებობს კონკრეტული, ამას გარდა კონკრეტული ბრალდება აქვს მას წაყენებული პარლამენტში შეჭრის ცდელობასთან დაკავშირებით, თვითონ კრიმინალი მელია სხვებს უწოდებს კრიმინალს. გუშინ ეს ყველაფერი მოისმინეს პოლიციელებმა, მათ თქონდა ღირსეული და ადეკვატური რეაგირება, რისთვისაც მათ კიდევ ერთხელ მინდა რა თქმა უნდა მალობა გადაუხადო. მელი არის ისევე როგორც მისი კოლეგები სამარცხვინო ავანტიურისტი. შიმშილობს მაშინ რატომ გახდა მისი გუდარისეთის საავადმყოფოში გადაყვანის აუცილებლობა და მეორე კითხვაც მაქვს რატომ არ შეასრულეთ კონსორციუმის სურვილი და ასე ვთქვათ რეკომენდაციები რომ იქ არ იყოს საქანადო კი, დაბლობის შესაძლებლობა და რატომ არ გადაიყვანეთ? პირველი, შიმშილობა არის ფეიკი, მეორე, რაც შეეხება გადაყვანას, ამაზე პასუხს გაქცემთ, შესაბამისი უწყება. დიახ. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება გააცხადა, იმედ გაცრუებულია, რომ უკრაინის მოქალაქე ის სააკაშვილი გადაიყვანეს დუდანის მ18-ე დაწესებულებაში და ინფორმაცია მათ არ ჰქონდათ მიწოდებული და ისინი იმედოვნებენ, რომ თქვენ სამოქალაქო საავადმყოფოში გადაიყვანეთ მთელ სააკაშვილი. თქვენი პასუხი რა არის, როდესაც უკრაინის საგარეო ჩვენი პასუხი არის ის, რომ იქნება რა თქმა უნდა კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან, უკრაინულ უწყებებთან და აქ პრობლემა არ არის. და რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებებს ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, ეს გადაწყვეტილებები მიღებული იქნება რა თქმა უნდა სახელმწიფოებრივ ინტერესებიდან გამომდინარე. ბოლო კითხვა და დავს. ეს ვინ თქვა? მე განცხადებას არ ვიცი, რა შეეხება თვითონ პასუხისგებლობას მოპყრობასთან დაკავშირებით. ერთი, რომ ადამიანის უფლებები არის დაცული საქართველოში და კონკრეტულად პატიმარ სააკაშვილის მიმართაც იქნება დაცული, ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება მის მკურნალობას, მკურნალობა ჩატარდება ისე, როგორც ეს არის საჭირო. დავხუროთ ეს თემა.
უსმენდით ირაკლი კობახიძეს, რომელმაც მიხეილ სააკაშვილსა და ნაციონალური მოძრაობის ქმედებებზე ისაუბრა, ასევე გახმოვანდა ახალი ინფორმაცია დაახლოებით 10 კაციან თათბირზე, როგორც ქართულ ოცნებას მიაწოდეს ინფორმაცია, განიხილებოდა ელენე ხოშტარიას მოწამვლის საკითხი.